Iranis თავდასხმას ისრაელის პასუხი მოყვება. Ამის შესახებ განცხადება ისრაელის თავდაცვის ძალების მეთაურმა ისრაელის ომის კაბინეტთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა, სადაც ირანის მხრიდან განხორციელებული თავდასხმის საპასუხო გეგმა განიხილებოდა. Მე შეგახსენებთ, რომ გასულ კვირას ირანმა ისრაელის მიმართულებით ათეულობით უპილოტო საფრენი აპარატი გაუშვა. Მოგვიანებით გავრცელდა ცნობა ბალისტიკური რაკეტების პირველი ტალღის როლის შესახებაც. Ისრაელის წინააღმდეგ ოპერაციას ირანში ჭეშმარიტი პასუხი უწოდეს, როგორც თეირანში აცხადებენ 13 აპრილის იერიში დამასკოში ირანის საკონსულოზე მიტანილი არტყმის საპასუხოდ განხორციელდა. Მე შეგახსენებთ, რომ საკონსულოზე შედევას ირანის რევოლუციის გუშაგთა კორპუსის მაღალჩინოსნები ემსხვერპლნენ. Irans სურდა ზიანი მიეყენებინა ისრაელის სახელმწიფო სტრატეგიული შესაძლებლობებისთვის. Ეს არის ის, რაც წარსულში არ მომხდარა. ჩვენ განვიხილავთ ჩვენ შემდგომ ნაბიჯებს. ისრაელის ტერიტორიაზე ამდენი რაკეტის, ფრთოსანი რაკეტისა და უპილოტო თვითმფრინავის გაშვებას პასუხი მოხვდება.